ალბათ პირველ რიგში არც მინდა თქვა ეს არის ის რომ ჩვენ რაღაცა ტიპის დიდი იმედგაცრუების რეალობაში ვცხოვრობთ, ხო? ერთის მხრივ ეს უკავშირდება იმ ტრავმატულ იმედგაცრუებას, რომელიც ვარდების რევოლუციას და ვარდების რევოლუციის მოდერნიზაციას მოყვა საქართველოში. ხო, რომელმაც საბოლოოდ ნეოლიბერალური ავტორიტარიზმის ფორმა მიიღო და გარდა იმისა, რომ მას ძალიან მძიმე სოციალური გავლენები ჰქონდა სიღარიბეზე და ეკონომიკურ უთანასწორობაზე, მას ძალიან მძიმე კვალი ეტყო რეპრესიის და სოციალური კონტროლის, ხო, იგივე საპოლიციო გზებით სოციალური კონტროლის. ამავდროულად ჩვენ შევედით 2012 წლის შემდეგ მართლობის ახალ რეალობაში, რომელიც ერთი შეხედვით უფრო პლურალისტურ პოლიტიკურ კლიმატს ქმნიდა, რომელსაც ვარდების რევოლუციისგან განსხვავებით განვითარების რაღაც მეტა ნარატივი და მეტა ოპტიმიზმი არ ჰქონდა. და ის თითქოს და რაღაც ნელ-ნელა იწყებდა დემოკრატიული კლიმატის შექმნას, ეს განცდა რო ქონდა უფრო მეტი თავისუფლებები. ამ პერიოდში გაჩნდა ძალიან ბევრი სოციალური მოძრაობები, რომელიც თერიგ სოციალურ და პოლიტიკურ საკითხებს აყენებდნენ დღის წესრიგში. თუმცა ძალიან მალე პრინციპში ვიხილეთ ამ განვითარების თვაი დინამიკაში რადიკალური შემოbrunებები და ასე ვთქვათ ჰომოგენიზაცია ძალაუფლების, როდესაც თავადის პლურალისტური ბუნება, რომელიც ქართული ოცნების ამ პოლიტიკურ სხეულს ქონდა, ეს კოალიციური და დაბალანსებული ხო ბუნება, სადაც იყვნენ ლიბერალებიც, კონსერვატორებიც, სოციდეკებიც და ასე შემდეგ, ეს მთლიანად შეიცვალა და ერთბუნებიანი გახდა, ხო? და ალბათ ყველაზე მძიმე შემოbrunებები ჩანს სწორედ უკრაინაში ომის დაწყების შემდეგ, როცა ჩვენ ყველანი ვართ აღშფოთებული და დაეჭვებულები ხელისუფლების გეოპოლიტიკის მიმართ, ხედავთ კონსერვატულ პოპულიზმს, ხო, რეპრესიულ გამოვლინებებსაც და ნამდვილად ჩნდება კითხვები, რომ საერთოდ რა ტიპის მართლობას თაგვაქვს შეხება და საერთოდ რა ფენომენია ეს, ხო, რაღაცა ტიპის, რა ახალი ტიპის ავტორიტარიზმია, რითი განსხვავდება ეს ძინა პერიოდის ავტორიტარიზმისგან და როგორ შეიძლება მას დაუპირისპირდეთ, ხო? აი პირველი რაც ვფიქრობ, რომ ქართული ოცნების ამ ჰიბრიდულ ავტორიტარიზმს განასხვავებს ძინა ხელისუფლების ავტორიტარიზმისგან, ეს სწორედ აი განვითარების მეტა იდეის, მეტა ბიზნეს არ ქონა. ხოლმე განვითარებას ვამბობ, არ გულისხმობ, რომ განვითარების თუნდაც ვარდების რევოლუციის პროექტს მეთანხმებოდი და მომწონდა, ხო, პირიქით. ეს ნეოლიბერალური განვითარების ამ პროექტის მიმართ არაერთხელ რუსთაუბრია, ხო, რა კრიტიკა გვაქვს და როგორი. თუმცა ქართული ოცნების შემთხვევაში ესეთი მეტა იდეა პოლიტიკიდან მთლიანად არის გამქრალი, რაღაც დიდი მოდერნიზაციის, ევროპეიზაციის ან რაღაცა პროგრესის, ხო, რაღაც დიდი იდეები. და ის მუდმივად ქტოვებს სტატუს-კვოში და პირიქით ამ სტატუს-კვოს გამოყენებას ცდილობს. ხო, ხა მეორე რაც ახასიათებს ამ ავტორიტარიზმს, ვფიქრობ, რომ ეს არის აი ეს გამოც მგონია, რომ ხშირად ჩნდება ჩვენ საზოგადოებაში განწყობა, რომ ძალიან პოსტსაბჭოთა საბჭოთა, ანუ რაღაც რუსული მართლობა. ეს არის პატრონული მართლობის ლოგიკის დაბრუნება. ხო, ამიტომ რომ თქვა ვარდების რევოლუციამ რაც გააკეთა, რაც უნდა რომ გაეკეთებინა, ხო, პრინციპში ეს იყო ეს ლიბერალური დემოკრატიისთვის დამახასიათებელი გამიჯვრის პრინციპი, როცა ბაზარი, პოლიტიკა და პირადი, რაც კომუნალური სფერო ერთმანეთისგან უნდა ყოფილიყო რადიკალურად გამიჯნული, ეს ხან გამოსდიოდა ხან არა რაღაცა აბსოლუტური პრივატიზაციის და ფულის ფულსუნი არ აქვს ლოგიკიდან, ხო, თავად პოლიტიკური კაპიტალიზმამდე და მერე სახელმწიფოს მიერ, ხო, ხშირად ამ ბაზრის რესურსების მობილიზაციით პოლიტიკური მიზნებისთვის. ხო, თუმცა ის ამ რადიკალური გამიჯვნის დანერგვას ცდილობდა, რასაც ასევე მოყვა ძალიან სერიოზული რყევები და კონფლიქტები.
თუმცა ის რასაც ქართული ოცნება ახლა აკეთებს, ეს არის დაბრუნება მანამდე დროში, სადაც ეს გამიჯვნის პრინციპი ხო რაღაცნაირად არც კი იყო აღიარებული როგორც მნიშვნელოვანი, ხო ეს გამიჯვნა არასრულყოფილი რჩება და ჩვენ ვიღებთ რაღაცა ტიპის პატრონულ მართველობას. خو სადაც ივანიშვილი მისი ოჯახისა და ნათესავების წრე და მისი სხვადასხვა მსახურები ხო პარტიაში თუ პარტიის გარეთ რაღაც ნახევრად კრიმინალური ჯგუფები ქმნიან მართლობის ისეთ პირამიდას, სადაც პოლიტიკური, ეკონომიკური თქვა ძალაუფლებები ერთმანეთს ემთხვევა და თქვა წინამართლობისგან განსხვავებით, სადაც პოლიტიკურ ელიტას ჰქონდა ამბიცია, ჰქონოდა მაღალი ლეგიტიმაცია, ხო რაღაც 70% არ ჩაცდენოდა თქვა სააკაშვილის რეიტინგი, ამის გამო ის განსაკუთრებულ პოპულისტად მიმართავდა და აი რაღაც ოპტიმიზმის, პოლიტიკურ ოპტიმიზმის კლავს წარმოებას, აი სახიფათო თამაშები ომზე, ტერიტორიების დაბრუნებაზე და ასე შემდეგ. ხო ჩვენ ამ რეალობაში ვხედავთ, რომ ქართული ოცნება სწორედ მისი ცირ აი ამ შედარებით უფრო წირი პირამიდის შენარჩუნებით, ძალაუფლების პირამიდის შენარჩუნებით ცდილობს ძალაუფლების გადარჩენას. მისთვის საკმარისია, ხო, 10-დან 40%-ამდე მხარდაჭერა და ამას ახერხებს როგორც ინსტიტუციებში ძალაუფლების კონსოლიდაციით, ასევე თქვათ ამ მის პირამიდაში მყოფი პოლიტიკური და ეკონომიკური აქტორების ლოიალობისა და ერთგულების მოპოვებით. და იმისთვის, რომ მან ის მოსახლეობა, ხო, რომელიც ძალიან დიდი წილია, ხო, გადაუწყვეტელი ამ ერთჩევლის, იმისთვის, რომ ისინი პოლიტიკურად არ გააქტიურდნენ და სწორედ აი ამ, ხო, რაღაც 30-40%-იან მხარდაჭერას საფრთხე არ შეუქმნას, ის, რასაც ქართული ოცნება მიმართავს, ეს არის აპათია, ნიჰილიზმის წარმოება, ამ ტრის ხატების შექმნა, განსაკუთრებულად ყველა პოლიტიკურად აქტიური ჯგუფის მიმართ. ხო, ჩვენ ნახეთ, რომ თქვა ეს ბრძოლა როგორ ფორმებს იღებს პოლიტიკური ოპოზიციის მიმართ, მაგრამ მათ დაასუსტეს და დაანადგურეს თითქმის ყველა სოციალური მოძრაობა, რომლის წევრებიც შეიძლება ჩვენც ვიყავით და ამიტომაც ყველა პოლიტიკურად აქტიური, საზოგადოებრივად აქტიური ჯგუფი, რომელსაც შეიძლება ჰქონდეს მობილიზების რესურსი, უნდა დელეგიტიმიზდეს, იმიტომ რომ აი სტატუს კვო, აი ამ პირამიდის სტაბილურობა რაღაცნაირად არ დაიყოს. ხო, ამისთვის, იმისთვის, რომ პირამიდის სტაბილურობა ქართული ოცნების ხელისუფლებამ შეინარჩუნოს, ხო, მას ჭირდება ერთის მხრივ პატერნალიზმი, ანუ გარკვეული სიკეთეების გაზიარება მისთვის ლოიალური ადამიანების მიმართ. ჩვენ ხედავთ, რა ხდება თვითმართველობებში, სოფლებში, რა ლოგიკით ნაწილდება სოციალური შემწეობები თვითმართველობების მხრიდან, როგორ ის შინაარსი აქვს სოციალური დახმარებების სისტემას, ხო, როდის ჩამოაწერენ ვალებს მოქალაქეებს, ხო? ანუ ის იყენებს სხვადასხვა სოციალურ ინიციატივებს იმისთვის, რომ დააკმაყოფილოს, ხო, თქვა ამ პირამიდაში და განსაკუთრებულად სოციალურად მოწყვეტილი ჯგუფების ინტერესები, ხო, ამ გზით ის ამ სწორედ სოციალური მოწყვეტობის და სიღარიბის პოლიტიკურ ინსტრუმენტალიზებას ახდენს. ის იყენებს რაღაცა ტიპის აფექტებს მუდმივად, მიშას დაბრუნების აფექტს, ხო, ეხლა ომის აფექტია, ყველაზე ძლევამოსილი, იმიტომ რომ გონია ესეთი დასუსტებული ნაციონალური მოძრაობა არასდროს არ ყოფილა და მისგან ტრის ხატის შექმნაც კი აღარ გამოდის, ხო, ამიტომაც განსაკუთრებულად უკნაენის ომის შემდეგ იწყება უკვე ომის აფექტის გამოყენება, ხო, ამ შიშების კვლავ წარმოება და რომ ისინი არიან ერთადერთი გარანტორები უსაფრთხოების და რა თქმა უნდა კონსერვატიული სენტიმენტები, ხო, აი ამის მობილიზებას ის აკეთებს ძალიან ეფექტურად. და აქ ბუნებრივია, რომ თქვა ეკლესია, რომელიც ესეთი სუსტი არასდროს არ ყოფილა წინა პერიოდში, ხო, და გაკონტროლებული სრულად ასრულებს აი ამ დავალებას ხელისუფლებისთვის. ამიტომაც ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ერთის მხრივ პატერნალიზმი, მეორეს მხრივ, ხო, აი ეს პოპულიზმი, რომელიც აფექტური არის თავისი შინაარსით, არის ძირითადი იარაღი მისთვის. და პრინციპში აქამდე ამ ლოგიკით მიდიოდა, თუმცა ეხლა მეც მეჩვენება დათესი არ იყოს, რომ მათ დაიწყეს
ასე აღმოსავლეთ ევროპის და არა მხოლოდ აღმოსავლეთ ევროპის პრინციპში ავტორიტარიზმებისთვის დამახასიათებელი ვთქვათ ახალი ტექნიკების გამოყენება, ხო? ეს არის ერთის მხრივა ეს ანტიელიტიზმი, ხო, რომელიც რომელსაც ისინი იყენებენ, ხო, რაღაცნაირად როცა ელიტად მონიშნავენ ყველა პოლიტიკურად აქტიურ თუ სამოქალაქო აქტიურ ჯგუფს, მედიებს და მეორე მხრივ საუბრობენ რეალურ ხალხზე, რომელსაც თითქოს და თვითონ წარმოადგენენ. და აი სუვერენობის თეორიას, ხო, რომელსაც იყენებენ. პრინციპში სუვერენობის ეს თეორია, რომელიც ყველგან გვხვდება, ხო, ჩვენ უკეთ ვიცით და ბრიუსელი ვერ დაგვავალებს და ვაშინგტონი და თალფეხზე არ დავდგებით, ხო? ეს გარკვეულწილად იმ რადიკალური გეოპოლიტიკური ცვლილებების შედეგიც არის. ნამდვილად სამყარო ისეთი აღარ არის, როგორც ის 2000-იან წლებში იყო. ხო, ნამდვილად ის უფრო პოლიცენტრული, არაერთგვაროვანი გახდა და პოპულიზმის აღზევებას დღეს ჩვენ არა მხოლოდ გლობალურ სამხრეთში, არამედ გლობალურ ჩრდილოეთშიც ხედავთ, ხო? თქვათ ბრიტანეთის, თქვათ ამერიკის მაგალითები, ამიტომაც ნამდვილად ეს კონტექსტი უკვე პერიფერიებზე ავტორიტარიზმებს აძლევს შესაძლებლობას, ხო, უფრო მეტად იყვნენ ძალაუფლებაზე ორიენტირებულები. და ის რაც ყველაზე მეტად ახასიათებთ ამ სისტემებს, ეს არის თქვათ აი ეს გამოყენება, თქვი აბედასოკოს პარალელს აკეთებს ანდრეა პეტომ ის ტექსში, ხო, როცა ის მუდმივად იყენებს ერთის მხრივ აი იმ მედგაცრუებას, რომელიც ვარდების რევოლუციის შემდგომი, ხო, აი განვითარების ნეოლიბერალური პროექტის მიმართ არსებობს და სადღაც თქვი იგივე ამ პოსტივის ენაში ჩანს კიდეც, ხო, ეს ნეოლიბერალები და რაღაც ეს ან ლაპარაკონ, ვთქვა, მემარჯვენე ჯგუფების ლაპარაკონ გამოხატვის თავისუფლებას და პრინციპში ღარიბაშვილიც საუბრობს იმაზე, რომ ალტიმპოსაც ხო აქვს გამოხატვის თავისუფლება და ამ ლიბერალურ, ვთქვა, მენიუს და ინსტრუმენტებს ასევე იყენებენ. ხო, ამიტომაც აი ეს რაღაცა ტიპის პარალელიზმი, ხო, რომელიც ხანდახან მოჩვენებას გიქმნის, რომ ისინი დემოკრატიულ ატრიბუტებს იყენებენ, მაგრამ სინამდვილეში, ხო, აი ეს მთლიანად არალიბერალურ და საბოლოოდ არადემოკრატიულ შინაარსს იღებს. ხო, ამიტომაც ეს ძალაუფლება უფრო რთული ბუნებისაა, იმიტომ რომ ის ისტორიული მარცხების გამოყენებას აკეთებს. და დღესდღეობით საქართველოში არც ერთი პოლიტიკური და სამწუხაროდ არც საზოგადოებრივი ძალა არ ქმნის განვითარების ახალ პროექტს, რომელიც საზღვარს გააოლებს ვარდების რევოლუციის განვითარების პროექტთან და საჯიჯგნად, ხო, რაღაც პროგრესულ იდეებს, ქართული ოცნებას ან სხვა კონსერვატიულ ჯგუფებს არ გადაუბრდებს. ხო, ამიტომაც რაღაცნაირად ძალიან აშკარა რომ ეს ძალაუფლება უფრო რთულია, იმიტომ რომ ის იყენებს, როგორც გითხარით, ერთის მხრივ ამ ისტორიულ მარცხებს, მეორეს მხრივ იყენებს ჩვენს სისტემებს, მათ შორის ენჯელების სისტემებს, შეგვიძლია ამაზე მეორე ვლაპარაკოთ, ხაგ რო აღარ გვექნება. ის მას მართვისა და იზოლების გამოყენების უფრო ნაკლები საჭიროება აქვს, იმიტომ რომ პოპულიზმის და პატერნალიზმის მიდგომებს და აპათიის, ხო, რაღაც კვალწარმოების მიდგომებს უფრო ეფექტურად იყენებს. და ამიტომ უფრო რთული ბუნება აქვს მოკრედ ამ ძალაუფლებას, მაგრამ მე მგონია რომ ფუნდამენტურად მნიშვნელოვანია რომ შევთანხმდეთ რა ტიპის ძალაუფლებასთან გვაქვს შეხება, სად არის მისი სუსტი და დამანგრეველი თქვათ შედეგები, რატო არ უნდა ასე ვთქვათ ჟარგონს ვიხმარ, დაობოლდეთ მემარცხენეები, როდესაც ივანიშვილი მედიკამენტებზე ფასწევს, ღარიბაშვილი მედიკამენტებზე ფასწევს, ან ვალს შემოაჭრიან მოქალაქეებს, ან გაუქმებენ მაგალითად აი ამ სათამაშო ბიზნესებისა და კაზინოების რეკლამებს, ხო, სინამდვილეში როგორ ხდება ამ სოციალური ინიციატივების ისო პოლიტიკური ბიზნესის გამოყენება, ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ. ძალიან კაფიო სახელი უნდა დავარქვათ რა ტიპის სისტემასთან გვაქვს შეხება და უნდა ვიფიქროთ განვითარების იმ ახალ პროექტზე, რომელიც რადიკალურად იმედგაცრუებული მოქალაქეებისთვის რაღაც იმედს და ოპტიმიზმს დააბრუნებს.